ამერიკის ადმინისტრაციის წარმომადგენელთა განცხადებები საქართველოსი ყოველთვის განსაკუთრებულ ყურადღებას იწვევს. ბარაკ ობამას ან ჰილარი კლინტონის გამოთქმული მოსაზრებები დიდხანს რჩება საყოველთაო სახალხო განხილვის მთავარ თემად. ამ თვალსაზრისით არანაკლებ მნიშვნელოვანი ფიგურაა ამერიკის ელჩი საქართველოში. მით უმეტეს, რომ წინამორბედებისგან განსხვავებით მოქმედი ელჩი ბევრად უფრო აქტიურად გამოხატავს საკუთარ პოზიციას ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებზე. ტრადიციულად ამერიკის ელჩი საქართველოში რიგით დიპლომატად არ აღიქმება და მას გარკვეულწილად საკრალური ფუნქციაც კი მიეწერება. შესაბამისად, ჯონ ბასის გამოსვლა ატლანტიკურ საბჭოში განსაკუთრებულ ინტერესს იწვევს, რადგან თავის სიტყვაში ამერიკელი დიპლომატი საქართველოს წინაშე არსებულ გამოწვევებზე საუბრობს. სურათი არც თუ სახარბიელოა. სხვა პრობლემების პარალელურად გამოსვლაში ძირითადი აქცენტი დემოკრატიზაციის პროცესის არასაკმარისი ტემპით მიმდინარეობაზე, საქართველოში ანალიტიკური და კრიტიკული აზროვნების ნაკლებობასა და ტოლერანტობასთან დაკავშირებულ პრობლემებზე კეთდება აქცენტი. ამერიკის ელჩის მოსაზრებებზე მატრიცაში საქართველოს საზოგადოებრივ საქმეთა ინსტიტუტის რექტორი გიორგი მარგველაშვილი. დაგემშვიდობის გიორგი, მადლობა მოსვლისთვის, რადგან ბატონი ბასი ანალიტიკურ და კრიტიკულ აზროვნებაზე ასე უბრალოდ მის ნაკლებობაზე აკეთებს აქცენტს. მოდი ჩვენც ანალიტიკურად და კრიტიკულად მივუდგეთ მის გამონათქვამს. გავამართოთ ბასის ისინი. ვეცადოთ, რომ ანალიტიკურად და კრიტიკულად მივუდგეთ მის გამონათქვამებს. თუნდაც აქედან დავიწყოთ. მართლაც ქვეყანაში გვაქვს ანალიტიკური და კრიტიკული აზროვნების ნაკლებობა. ანუ ძნელია იმის თქმა, ესე იგი ქვეყანაში ანალიტიკური და კრიტიკული აზროვნების ნაკლებობა ალბათ რომ რაღაცა სფეროზე ალაპარაკი და ალბათ იმ სფეროზე, რომლის კომპეტენციაც არ რომლის გარკვეული კომპეტენციაც გააჩნია ბას. და ეს ლაპარაკი პოლიტიკაზე. პოლიტიკაზე მე ვეჭობ ახლა ზოგადად ანალიტიკური და კრიტიკული აზროვნება გვაქვს თუ არა, ალბათ ამასთან მიმართებაში ბასი არ აკეთებდა განცხადებას. ანალიტიკური და კრიტიკული აზროვნების თუნდაც სანამაგაზე გავუძლო, თუნდაც ბასის ფიგურასთან დაკავშირებით, კონკრეტულ ადამიანზე არა ლაპარაკი, ამერიკელ დიპლომატებთან დაკავშირებით, გვაქვს თუ არა ანალიტიკური და კრიტიკული დამოკიდებულება? ხშირად არის ხოლმე, რომ აი ბასმა თქვა, ჰილარი კლინტონმა თქვა, ობამამ თქვა, ამერიკამ თქვა, ეს ამერიკის პოზიციაა და ესე ვაფასებთ კი ამას ჩვენ კრიტიკულად ვუდგებით, თუ ეს არის უკვე ჩვენში რაღაც ჩაჯენილი, რომ აი რადგან ამერიკამ თქვა, ესე იგი ესეა. მე არ მგონი რომ ჩვენ უნდა შევაფასოთ ანალიტიკურად ან კრიტიკულად ბასის გამოსვლები, იმიტომ რომ ბასის გამოსვლები არის გარკვეული დეკლარაციები, რომელიც არის რაღაცა ფაქტორი, საგარეო ფაქტორი, მნიშვნელოვანი საგარეო ფაქტორი, რომელსაც ან უნდა გაუწიოთ ანგარიში, ან არ უნდა გაუწიოთ. ახლა სიღმე და ანალიტიკა და რაღაცა დედუქცია და რაღაცა ინდუქციური მეთოდების გამოყენება მარტივ პოლიტიკური გამონათქვამების მიმართ, მე არ მიმაჩნია, რომ ეს ის არის, რაც ჩვენ უნდა ვაკეთოთ. ახლა ანალიტიკურ და კრიტიკულ თემაზე თუ დაუბრუნდებით, ეს ხშირად იყო ლაპარაკი ამის თაობაზე, როდესაც იგივე მე მქონია ბევრჯერ შეხვედრა საერთაშორისო თანამგზავრების წარმომადგენლებთან, მაშინაც კი, როდესაც ისინი ძალიან სერიოზულად უჭერდნენ მხარს სააკაშვილის მთავრობას, მაშინ იყო ხოლმე აქცენტი იმასთან დაკავშირებით, რომ პოლიტიკები, ანუ მაგალითად ჯანდაცვის პოლიტიკა, 100 საავადმყოფო, 1000 ბიზნესი, 1020 რაღაცა, აი ეს პოლიტიკები ჩვეულებრივ, ნორმალურ, მდგრად დემოკრატიულ სახელმწიფოებრივ სისტემაში გადის ხოლმე გარკვეულ ანალიტიკურ და შემდეგ გარკვეულ კრიტიკულ ფაზებს და შეფასებებს, როგორც მთავრობის შიგნით მუშავდება რამდენიმე მოდელი, რომელიც არის ხოლმე ძალიან ჩვეულებრივ მიმული ბიუჯეტთან და იმ ხარჯებთან, რაც ამასთან დაკავშირებული, ხოლო შემდეგ საზოგადოების მხრიდან ხდება ამის კრიტიკა. ეხლა თვითონ სახელმწიფო დაგეგმის პროცესში რომ ეს არ მიმდინარეობს, ეს დიდი ხანია, ასე ვთქვათ, ეს აზრი მუსირებს. ხდებოდა ხოლმე მცდელობებიც იყო, რომ ქართულ მთავრობაში გაეძლიერებინა ეს ანალიტიკური კომპონენტი პოლიტიკის დაგეგმაში. ნუ ჩვენი სამწუხაროდ ბოლო ბევრი წლის გამოცდილება და მე არ ვიტყოდი რომ თვისობრივად განსხვავებული იყო რამდენადაც მე მახსოვს ვითარება შევარნაძის მთავრობაში, არის დაკავშირებული ძირითადში პოლიტიკურ გადაწყვეტილებებთან. და ჩვენთან კარგი არის 100 საავადმყოფო, მაგრამ 100 საავადმყოფო რანაირად გამოიხატება სოციალური, ეკონომიკური, საბიუჯეტო მაჩვენებლებით, ამისი ანალიზი არ ხდებოდა. ამ თვალსაზრისით მე ვფიქრობ რომ ბასი იმეორებს იმ კრიტიკას, რომელიც დიდი ხანია უკვე არსებობს მთავრობის ეფექტურობასთან მიმართებაში. ისო შენ შეგიძლია ბევრი ადამიანი ეს თავრობის კრიტიკაა თუ უფრო საზოგადოების? მე მაგალითად უფრო საზოგადოების კრიტიკათ აღვიქვირო. საქართველოს საზოგადოება, თუნდაც იმაზე, რაზეც თქვენ საუბრობთ, თქვათ
გაყופილია ამ შემთხვევაში საზოგადოებამ პირდაპირ თქვა და ერთი ნაწილისთვის ის რასაც აკეთებს თავრობა ყველაფერი მისაღებია, მეორისთვის არაფერი მისაღები არ არის. ანუ ზუსტად ის რასაც თქვენ ამბობთ, არ მიდის იმ პროექტის სიღრმისეული შესწავლა, არ მიდის რაიმე დებატი ამ თემაზე. რომელი პროექტი უნდა შეიცავს? არავინ არ არის არაფერს. რომელი პროექტი უნდა შეიცავს სიღრმისეულად, როდესაც შენ რეალურად მთავრობის პოლიტიკა თუ გავიხსენებთ, რეფორმატორულ პერიოდსაც კი ამ მთავრობისა იყო ძირთადში სიურპრიზის ფორმით შეთავაზებული, ხო? არც ერთ ეტაპზე ნორმალური პოლიტიკური დისკუსიის თემა არ გამხდარა და აქ არის ლაპარაკი ოპოზიციის მხრიდან, ლაპარაკი საზოგადოების მხრიდან, რომ ჩვენ ვაპირებთ ამას და ამას და აბა თქვენ რა სიტყვით, როგორ განვახორციელოთ ეს? ან როგორც არის ხოლმე თუ გვახსოვს, აი ხა განსაკუთრებით ევროპის ევროპაში მიმდინარე რეფორმების დროს იყო ხოლმე 100 დღიანი, 500 დღიანი რაღაცა პროგრამები, რომლის კრიტიკული განხილვა ხდებოდა და შემდეგ ამისი გარკვეული კორექტირება. ეს როგორც ასეთი არ მომხდარა. ჩვენ ხო ძირითადში ვცხოვრობთ სისტემაში, როდესაც რეფორმა მოდის ისე როგორც წვიმა ან სეტყვა, იმიტომ რომ უცებ ხდებით აი ამის ნაწილი. შესაბამისად, ანალიტიკა და კრიტიკა არის ის იქ, სადაც არის რამე ტექსტი გასაანალიზებელი ან ნაბიჯი გასაანალიზებელი. ეხლა როდესაც უცებ თავაზობენ და გეუბნებიან, რომ დღეის ამას იქეთ იქნება, აი ასე, აი აქ ანალიტიკა ბუნებრივია, საზოგადოება ვერ იქნება ანალიტიკური ამ თემების მიმართ. ასე რომ ჩემი აზრით ეს მაინც ლაპარაკი, აქ ლაპარაკი არის იმის თაობაზე, რომ ერთის მხრივ პოლიტიკური ოპოზიცია კი ბუნებრივია ძალიან ხშირ შემთხვევაში იყო მხოლოდ კრიტიკული, მაგრამ მე მესმის ოპოზიციისაც, იმიტომ რომ არავინ მასთან არ იხილავდა არავითარ გასაანალიზებელ გეგმას. და ეგ მივდივართ ისე ვთქვა, თუ რადგან ბასის გამონათქვამებს ვსაუბრობ დღეს, მის ძალიან მნიშვნელოვან გამონათქვამთ, რომ საქართველოში მოდერნიზაციის ტემპი ბევრად უფრო მაღალია ვიდრე დემოკრატიზაციის ტემპი. ეს მე ვფიქრობ ძალიან ზუსტი შეიძლება. თუმცა აი აქ ეს მე აბსოლუტურად ვეთანხმები ამას, ვიზიარებ, თუმცა აქ არის ერთი ძალიან საინტერესო ფრაზა, რომ модернизациის ტემპის უფრო მაღალი ტემპი არის საქართველოს საზოგადოების აზროვნებასთან რაღაც გარკვეულწილად კორელაციაში, იმიტომ რომ საზოგადოებას როგორ აჩვენებს გამოკითხვები იმავე ბასის სიტყვებით, ყველაზე მეტად აღელვებს ზუსტად ეკონომიკური პრობლემები და დემოკრატია არ არის მათთვის პირველ ადგილზე. ეთანხმებით ამ ასეთი ტიპის შეფასებას? მე ვეთანხმები შეფასებას იმასთან დაკავშირებით, რომ модернизациამ გარკვეულწილად მოხდა ძალიან სწრაფად და მას ვერ მიყვა დემოკრატიზაციის პროცესი. უბრალოდ მე არ ვეთანხმები იმ თუ არის ასეთი, მე ბოლომდე ვერ გავიგე რა იყო თუ არა ეს კავშირი, რომ ეს არის ორი ერთმანეთზე დამოკიდებული ფაქტორი. საქმე ისაა, რომ модернизация, ინფრასტრუქტურის გაძლიერება, თუნდაც თანამედროვე ტექნოლოგიების შემოტანა, თუნდაც თანამედროვე მართლობის სტილების შემოტანა, რომელიც რა თქმა უნდა გულისხმობს ბევრად მეტ, თუნდაც ელექტრონულ ფორმატებს, თუნდაც ბევრად მეტ ახალ ფორმატებს, ინოვაციებს. ეს არანაირად არ არის დაკავშირებული დემოკრატიასთან. ანუ ეს ის კლიშეა. უფრო პირი კითხვა არ არის, რაც უფრო განვითარებულია დემოკრატია, მით უფრო განვითარებულია ეს ნაწილი. იცით, მე ვერ ხვდები, რომ ეს ორი რამე ერთმანეთთან კავშირში იყოს. უბრალოდ ჩვენთან მოხდა ესეთი გასაღება, ანუ გითხეს, რომ იცით, თქვენ ხართ ევროპის ნაწილი, იმიტომ რომ ჩვენ გვექნება თბილისში wireless-ი, ან თქვენ ხართ ევროპის ნაწილი, იმიტომ რომ ახალ საპატრულო მანქანებს ინგლისურად აწერია traffic police, ან. საქმე ისაა, რომ ეს მთავრობის კლიშე იყო, რომ ჩვენ ვართ თურმე ევროპულები, იმიტომ რომ ვართ რაღაცა ციფრული თვალსაზრისით თანამედროვეები. და მაგრამ ჩემი აზრით ბასი სწორედ საპირისპიროს ამბობს, რომ ეს ორი რამე არ არის ერთმანეთთან დამოკიდებული. უბრალოდ მე მგონია, რომ არ არის ერთმანეთთან დამოკიდებულებაში, იმიტომ რომ დემოკრატიზაციის პროცესი არანაირად ხელს არ უშლის модернизациას. არანაირი პრობლემა არ არის შენ გაიყვანო wireless-ით თბილისში და ამ დროს ჩაატარო სამართლიანი არჩევნები. არანაირი დაპირისპირება დაგებულ ასფალტიან გზასა და საარჩევნო სისტემას შორის არ არის. ეს ორი რამე არის, რომელიც არის სალსალკე ორივე მნიშვნელოვანი და პოზიტიური. თუმცა ითვლება, რომ თქვათ გარკვეულ ეტაპზე საზოგადოების განვითარების, ხო, თქვათ ესეთი ავტორიტარული მართლობა, თქვათ უფრო სწრაფად იძლევა აი ამ модернизациის ეფექტს. იმიტომ რომ დემოკრატია თავისთავად არის ის, რომ უნდა დავსხდეთ, უნდა განვიხილოთ, უნდა ბჭოთ ყველა თემაზე. ამაში ამასობაში დრო გადის, სანამ და თქვენ ამას საუბრობთ, სანამ ჩვენ ამას განვიხილოთ. მაშინ როდესაც ავტორიტარულ სტილში არის მარტივი, დავაგოთ აქ ასფალტი, დავაგეთ ასფალტი. ისე დაჭიდება, თქვათ შვეიცარიის ვარიანტი, უნდა კონსტიტუცია
ის ჩატა რეფერენდუმი, გაარკვიო ვინა თუ არა ასფალტი ამ ქუჩაზე. აქ არის ლაპარაკი დემოკრატიის, აქ არ არის რეალურად საუბარი იმის თაობაზე მოდერნიზაციაზე. აქ ნებისმიერი მთავრობა არის უფრო ეფექტური, როდესაც ის არავის არაფერს არ იკითხება. და ამავე დროს რისკები ამ თავრობის მიერ შეცნობების დაშვების იზრდება პარალელურად. ანუ ან ჩვენ გვინდა უფრო სტაბილური და უფრო შეთანხმებული პოლიტიკა, რომელიც იქნება კონსენსუსის საგანი, ან გვინდა რომელიღაცა ერთი ადამიანის გადაწყვეტილებების ეფექტური აღსრულებლები ვიყოთ. ეხლა ამაზე ამ კითხვაზე პასუხი კაცობრიობამ კარგახანია გასცა. ეს არის კითხვა, რომელიც წარმოიშვა პლატონის დიალოგებში, როდესაც პლატონი და არისტოტელეს და პლატონის დიალოგებში და განსაკუთრებით სოკრატეს კონტექსტში როცა განიხილებოდა, რომ დემოკრატია რამდენად ეფექტურია და აი იქ ანტიკურ საბერძნეთში განიხილებოდა ეს თემა. ეხლა იმის მერე ბევრი ათეული საუკუნე გავიდა და კაცობრიობა მივიდა იმ დასკვნამდე, რომ მართლობის ყველაზე ეფექტური ფორმა არის დემოკრატია, მიუხედავად იმისა, რომ ის არ არის ყველაზე სწრაფად შემსრულებელი გადაწყვეტილებების. ეხლა ამ შემთხვევაში კითხვა ხელახლა, მოდი დაიბო დემოკრატია ჯობია თუ არა, მოდი განვიხილოთ ეს პოლიტიკური და რეალობის კონტექსტიდან. არა, განვიხილოთ ეხლა თქვათ ქართული საზოგადოების მიდგომა, თქვათ რომელსაც კლევები, რომელსაც ბასი იშველიებს თავისი აზრის დასასაბუთებლად, თქვენს გინახავთ, მეც მინახავს. მართლაც სადაც ხშირად პირველ ადგილზე არის უმუშევრობა, შემდეგ მოდის რაღაც ეკონომიკური განვითარება, შემდეგ და ხომ ეს არ არის ან არ დემოკრატიის საკითხები არის მეხუთე ადგილზე. რასაჩვენებს ეს კლევა? საქართველოს მოსახლეობა არ უჭერს ხარ დემოკრატიზაციას, უფრო ბასმა გააკეთეს, უფრო ვიდრე თქვა რაღაც თეორია. არა, თუ ბასმა გააკეთა ესეთი დასკვნა, ეს მე ვფიქრობ, რომ არასწორი ინტერპრეტაცია სოციოლოგიური მონაცემების. ეს არ არის ან, ხო არა? დევანდელი ვითარება, ეს თქვა გამოსულები, თქვა ხალხი უკუჩეში გამო. ეს არის დემოკრატიის მოთხოვნით გამოსული ხალხია თქვენი მოსაზრებით. ეს ხალხი გამოვიდა, იმიტომ რომ ისინი უმუშევრები არიან, მათშია წყურია თან კიდე რამე სოციალური. რატო შეიძლება იყოს ყველაფერი ერთად? ყველაფერი ერთად. ყველაფერი ერთად, მაგრამ შეხედეთ რა საქმე ისა, რომ სწორედ მედიის მეშვეობით და აი ამ პოლიტიკური დებატების მეშვეობით მოსახლეობა ნელ-ნელა ხვდება აი ამ სწორედ ამ პოლიტიკურ დიალოგში, რომ დემოკრატიის არარსებობას მისთვის არ მოაქვს უფრო დიდი ეკონომიკური კეთილდღეობა. შესაბამისად ხდება დაკავშირება, რომ დემოკრატია პირიქით არის მეტი კეთილდღეობის გარანტია და არის ეს ახმა უკვე საქართველოს მოსახლეობის. მე ფიქრობ, ეს არის ერთდროულად, იმიტომ რომ საქართველოს მივედით მანქანამდე, მივხვდით, რომ თქვა ძნელი სათქმელია. თქვენი შეფასებაა ეს თუ? Ну, ჩემი აზრით, ისეთ პოლიტიკურ იმ ურთიერთობებში, რომლებიც მე მაქვს ადამიანებთან, ისინი ძალიან მკვეთრად აფიქსირებენ, რომ ეს არ მოსწონთ, მართლობის ეს ფორმა არ მოსწონთ. დააფიქსირებენ იმასაც, რომ მათ ძალიან უჭირთ. ეხლა ის მთელი მოსახლეობა, რომ იყოს ძალიან კეთილდღეობაში ცხოვრობდეს და ძალიან ბევრი იყოს ჩვენში ეკონომიკური დოვლათი, ხო? შეიძლება ეს კითხვები ესე არ დასმულიყო. თუმცა არავინ არის ის, ეხლა მეორე მხრივ, რომ შევხედოთ, სწორედ ხელისუფლების ძირითადი პოლიტიკა მიმართული იყო იქეთ, რომ შეასუსტოს და გააღატაკოს ჩვეულებრივი ადამიანი. რატო? გაღატაკებული ადამიანის მართვა ბევრად უფრო იოლია. მაშინ როდესაც ადამიანს გააჩნია თავი სტაბილური შემოსავალი, ის უკვე იწყებს კიდევ ერთხელ ლაპარაკს მართლობაზე, ხელისუფლების მიზნებზე, სხვა პრობლემები აწუხებს. მაგრამ საქართველოში მოხდა ის, რომ ნელ-ნელა ხდება იმის გააზრება, რომ სხვა პრობლემები და მართლობის პრობლემები ერთი და იგივეა. თან ახლა ჩვენთვის ამის გააზრება ძალიან ადვილია, იმიტომ რომ ჩვენი ლიდერი არის ძალიან გამოხატული პერსონა, ლიდერ ქვეყნის ხელმძღვანელი, ხო? სააკაშვილი არის ძალიან გამოხატული პერსონა. ეს გამოხატული პერსონა მუდმივად თავის ნებას თავს ახვევს მოსახლეობას და იდენტიფიკაცია გაჭირებისა არ არის რაღაცა თეორიულ მთავრობასთან, რომელიც მაგალითად არის არაეფექტური, ან მეფემ არ იცის და ასე შემდეგ. ყველას ხედავს, რომ სააკაშვილი ყველაფერში ჩართულია, ხო? ნებისმიერ პატარა ჯიხურის გახსნაში ჩართულია, ნებისმიერ პატარა პრობლემის გამაში გადაწყვეტაში ჩართულია და შესაბამისად პირადი პრობლემებიც, რომელიც მოსახლეობის უმრავლესობას აქვს, სწორედ უნიათო მართლობის გამო მარტივად დაკავშირდა სააკაშვილთან. იმიტომ შეიძლება წარმოგვიდგინოს სხვა მოდელებიც, მაგალითად ჩვენ რო არ გქონდეს მუდმივად შეხება სააკაშვილთან, შეგვიძლია თვითონ მექმნის კიდევაც ამ შეგრძნებას, თვითონ შეიძლება გვეფიქრა, რომ ვაიმე სააკაშვილი დიდი ლიდერია, ძალიან შორსმჭვრეტელი ხედვები აქვს და
სამწუხაროდ არ იცის რომ მე მიჭირს. მინისტრთა კაბინეტმა არ გაამართლა. მინისტრთა კაბინეტმა არ გაამართლა. მოდი ეს შევცვალოთ ის შევცვალოთ. ეს არ ხდება აქ საბედნიეროდ და იდენტიფიკაცია ხდება პრობლემისა პირადად მიხეილ სააკაშვილთან. და ეს არის კიდევაც სიმართლე ასეთ შემთხვევაში. და კიდევ ერთი თემა, რომელსაც ასევე ჯობასი წამოწევს თავის იმაში, ეს არის ტოლერანტობის ნაკლებობა ქართულ საზოგადოებაში. რამდენად ეთანხმებით ამ მოსაზრებას, რომ ქართული საზოგადოება არის არატოლერანტული? ელემენტო ტრადიციულად ჩვენ ვითვლით და ვითვლებით, რომ ძალიან ტოლერანტულები ვართ და უცებ ჯონბასის ესეთი განცხადება შემიძლია პირდაპირ გითხრათ, რომ ის აღწერს რომ თქვა, როდესაც ხდება ქართველობის თვით იდენტიფიცირების პროცესში, ქართველები თვლიან, რომ ქართველი არის მაინც და მაინც ეთნიკურად ქართველი და მაინც და მაინც მართლმადიდებლური ეკლესიის მიმდევარი. წინამდებ შემთხვევაში ქართველები ამ ადამიანს ქართველად არ თვლიან, რამაც შეიძლება შექმნას პრობლემები ქვეყანაში, სადაც მოსახლეობის გარკვეული ნაწილი არც ეთნიკურად ქართველია და არც მართლმადიდებლური ეკლესიის შვილი. ეთანხმებით თუ არა, რომ ჩვენ ვართ არატოლერანტული ერი ეს? მე ხო ეთნიშნულად ნაკლებ ტოლერანტული. არა, ეთნიშნულად არ ვეთანხმები, ბას ამასთან დაკავშირებით საქმე ისაა, რომ მე როდესაც საკუთარ იდენტიფიკაციას ვაკეთებ, მე მგონია შეიძლება არასწორად, რომ მე სწორედ ტოლერანტული საზოგადოების ნაწილი ვარ. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ბევრი მაჩვენებელი იყოს საპირისპირო, იგივე დავშოთ ჩვენი კონფლიქტები, რომლებიც გვაქვს, მიმდინარე კონფლიქტები ოსებთან და აფხაზებთან, ამისი ნათელი მაგალითია, რომ ჩვენში რაღაცა პრობლემა ამასთან დაკავშირებით არის. თუმცა, როდესაც ლაპარაკია ქართულ ერზე, აი რაღაცა შკალა, რომელზეც იზომება ჩვენი ტოლერანტობა, ჩვენი კულტურა, ბევრად უფრო გრძელი და ღმარი, ვიდრე ბოლო 20 წელიწადი. საქმე ისაა, რომ მე სწორედ ამ ჩვენ გვაქვს გარკვეული პრობლემები ამ თვალსაზრისით, მაგრამ ვის არა აქვს? არა, ბუნებრივად, ჯერ ესეთი ვის არა აქვს და მეორე ესეთი, საქმე ისაა, რომ ჩვენ მუდმივად სხვა სისტემებში ვარსებობთ. არა ჩვენ აუთენტურ სისტემებში. ჩვენ გზომავენ სხვა სისტემებით. და ამ სხვა სისტემებში შესაძლოა ის, რომ თბილისში დაუშვათ არ მოხდა ტაშის დაკვრა გეი აღუმთან მიმართებაში, ეს ჩაითვალოს არატოლერანტულად. მაგრამ საქმე ისაა, რომ მუდმივად ჩვენ ცხოვრობთ მუდმივად ცვალებად გარემოში. იმისთვის, რომ შენ იყო ტოლერანტი, შენ ჯერ საკუთარი იდენტიფიკაცია უნდა მოახდინო. ჩვენ ამ იდენტიფიკაციის მუდმივი დაკარგვის საშიშროების ქვეშ დგევართ. იქნება ეს ეკლესია თუ სხვა იდენტიფიკაციის წყაროები. შესაბამისად, მე მიმაჩნია, კულტურა ძალიან ტოლერანტულია. უბრალოდ მუდმივად ხდება სხვა რეჟიმში გაზომა. ეხლა, როდესაც ლაპარაკია დაუშვათ უმცირესობებთან მიმართებაში, რა დროს ამ თემაზე ლაპარაკია, მაშინ როდესაც იგივე ქართულ საზოგადოებაში ხელისუფლება არის მოძალადე. აი, მოძალადე ხელისუფლების პირობებში, როდესაც ყოველდღიურად ხორციელდება შენზე ძალადობა, ამა თუ იმ ფორმით, ხო? ეს იქნება ეკონომიკური ძალადობა, საინფორმაციო ძალადობა, პოლიტიკური ძალადობა. აი ამ ვითარებაში, როდესაც მე უკვე იმის შესაძლებლობასაც არ მაძლევ, რომ ჩემი თავი ადეკვატურად გამოვხატო, რა დროის რაღაცა სხვა რაღაცების შეფასება. ჩვენ ამბობთ, რომ ჩვენ უბრალოდ ამისთვის არ ვქცალია. არა, არ ვამბობ, მაგრამ მე ვამბობ, რომ კულტურა ძალიან ტოლერანტულია, იმიტომ რომ ჩვენი კულტურის ყველაზე წარმატებული პერიოდი, დაუშვათ იგივე დავით აღმაშენებლის პერიოდი, სწორედ მრავალეთნიური საქართველოს შეკვლის პერიოდი იყო. და ეს ჩემი აზრით დევს, იმიტომ რომ რამდენიც არ უნდა იყოს კლიშე, მე ყოველ შემთხვევაში ამ კლიშეში გავიზარდე, რომ საქართველოში ერთ პატარა მიწის ნაგლეჯი არის სამი სხვადასხვა ეკლესია. მაგრამ ერთი არის ეს, მეორე არის ყოველდღიურ რეჟიმში, როდესაც შენ გზნობ, რომ შენ ქართველობას ყოველ წუთას რაღაცა ემუქრება, რანაირად გამოხატავ შენ თავს, შეიძლება თქვათ არაადეკვატური იყო დროის მოთხოვნების, მაგრამ მე მაინც არ მგონია, რომ აგრესია, რეალური აგრესია, რომელიც გადავა ქმედებაში, დევს ჩვენს კულტურაში და ამდენად მე ამ შედარებაში ბას არ დავეთანხმებოდი და მგონია, რომ მისი შეცნობის მიზეზი კულტურის არაბოლომდე არცოდნა არის და იმ პრობლემატიკის არცოდნა, რომელიც დგას ჩვეულებრივი ქართველის წინაშე. იქ ძალიან მეორე საკითხია, კიდე უბრალოდ დრო არ გვაძლევს საშუალებას, რომ გავიაროთ. საუბარი იყო იმაზე, რომ თვითონ ამ ბასის მთლიანად გამოსვლის შეფასებაზე მომისმინეთ ძალიან განსხვავებული მოსაზრებები. ერთი ამბობენ, რომ ამ ხაზგასმით იქ არის ლაპარაკი იმაზე, რომ ეხლა მიმდინარეობს ქართულთა ცნობიერებაში რაღაც ცვლილებები, იცვლება აზროვნების მეთოდი, სტილი და ასე შემდეგ. და გარკვეულ ადამიანებმა, მოდი ესე ვთქვათ, ეს დაუკავშირეს იმას, რომ ბასი ამით იმ ხარდაჭერას უცხადებს მიხეილ სააკაშვილს, რომელიც ცდილობს ეს ჩვენი აზროვნება შეცვალოს, როგორც თვითონ ამბობს, ახალი ტიპის ადამიანის ჩამოყალიბების ეტაპზე ვართ ახლა ჩვენ. არის საწინააღმდეგო მოსაზრება, რომ ბასი ამ თავისი გამონათქვამით არის, ვთქვათ, დემოკრატიის ხარდამჭერი საქართველოში, რადგან მოდერნიზაცია და დემოკრატიაზე ეს. თქვენ როგორ აგიქვით ეს ტექსტი? მე არ ამგონია, რომ ეცით რა შეასაქმე, ობამას ორწინადადებიანი
განცხადება საქართველოს მთავრობასთან მიმართებაში იმდენი ინტერპრეტაცია გავიგე ძალიან მარტივ განცხადებაში ის ელის საქართველოსში ხელისუფლების ლეგიტიმურ ცვლილებას ამაზე იმდენი ინტერპრეტაცია გავიგე რომ არც ერთ ენათმეცნიერს არ დაესიზმრებოდა ერთციანდადებიდან ამის ამოღება და რეალურად ჩვენ აქ ძალიან ბევრი სიღმების მოსანახი არა გვაქვს ძალიან მარტივად არის ობამას განცხადება შემდეგ ჰილარი კლინტონის განცხადება შემდეგ უკვე ჯონ ბასის განცხადება არის სრულიად და ეს ნორმალურია დალაგებულ სახელმწიფოებში რომ ეს თანამდებობის პირები ერთი და იგივე პოზიციას აფიქსირებენ სრულიად მარტივი და ერთმნიშვნელოვანი ბასი ლაპარაკობს იმის თაობაზე რომ დემოკრატიის პერიოდი მოვიდა საქართველოში ის ძირითადი მესიჯი რომ საქართველოს ახალი ნაბიჯი უნდა გადადგეს და ხელისუფლების ცვლილება უნდა მოხდეს არჩევნების გზით და არა რაიმე სხვა ფორმით ამაზე არის ლაპარაკი ეს არის ჩვენი ცნობიერების ცვლილება როდესაც ჩვენ ეს ეტაპობრივად მივდივართ არჩევნებამდე და ეხა შიგნით ძალიან ბევრი წიაღსვლების გაკეთება შეიძლება ინტონაციით ამ დროს საით იყურებოდა და რა ემოციით თქვა ეს თორე მაგრამ ეს ყველაფერი ჩემი აზრით წყლის ნაყოა იმიტომ რომ ძალიან მარტივი განცხადება გააკეთა ობამამაც კლინტონმაც ბასმაც და ეხა ვისაც არ უნდა ამის გაგება ხო შეიძლება თქვას რომ აბსოლუტურად მისთვის გაუგებარია იმიტომ რომ ობამა ლაპარაკობდა ჩინურად ძალიან დიდი მადლობა გიორგი მარგალაშვილი ყო მატრიცის სტუმარი ეს კარგი იქნება თვითონ ბასთან მოგეცემა საშუალება რომ ვისაუბროთ და კრიტიკულად და ანალიტიკურად მიუძღეთ მის გამონათქვამს სხვა ჩვენს პლიუსი ის არის რომ ბასის საუბრობს სუქვე იმითი რა ქვია პლიუსი კი არა ბასის სერიოზული შეფასება ქართული მედია სივცის იმითის კი შეიძლება დამთავრდეს რომ ყოველთვის ციტირებით ლაპარაკობს რა ქვია დაწერილს აჩვენებს და ეს მე მგონი სამართლიანია ჩვენი მედიისათვის მე ბუნებრივია თქვენზე არ ვსაუბრობ მაგრამ იმ მედიისთვის ვისაც ბასს აშუქებს დიდი მადლობა გიორგი მარგველაშვილი იყო ჩვენი